დღეს ამაღლებაა მართლმადიდებელი ეკლესია 12 საუფლო დღესასწაულიდან ერთ-ერთს ამაღლებას ზეიმობს. სწორედ აღნიშნული დღესასწაულის მნიშვნელობით არსით დავიწყებთ გადაცემას. სტუდიაში სასაუბროდ მოვიწვიეთ წმინდა ივანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძე. მოგესალმებით, მამա კონსტანტინე, დაგლოცეთ. მადლობა მოგზაურობისთვის. და რაც შეეხება დღევანდელ დღესასწაულს, მამა კონსტანტინე, დავიწყოთ ალბათ არსით კარგი იქნება და კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს, ჩვენ ვიცით რომ აღდგომის შემდეგ უფალი იესო ქრისტე მოციქულებს 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და როგორც ვიცით მოუთხრობდა ცათა სასუფეველის შესახებ. უპირველეს ყოვლისა მე მინდა მეც შეუერთდი ამ სამძიმარს და მე სამძიმრო რა თქმა უნდა მანჩესტერში დაღუპულ ძალადობისგან დაღუპულ ადამიანებს და მოითმაცხონოს მათი სულები. ყველაზე დიდი და უსამართლო ძალადობის მსხვერპლი თავად მაცხოვარი იყო და არის და ის იცით რომ ჯვარზე გააკრეს, მოკლეს, მაცხოვარი აღსდგა. მადლობა ღმერთს ამისთვის, ყველაფერთვის რომ რაც დაგვიდა მაცხოვარი ყველაფერი შეგეცვლა ის აღსდგა და მე ამაღლდა. აღსდგა ახალი სხეულით, ისეთი სხეულით, რომელიც მაცხოვარს ეს არის წმინდა სხეული. და ეს არის ის სხეული, რომელსაც არ გააჩნია ცენტრალური ნერვული სისტემა, ანუ ცხოველის ყოფადობა, ეს არის სულიერი სხეული, სხეულის სამშვენიერის გარეშე. აი ამ სხეულით აღდგა მაცხოვარი, ამ სხეულით ეცხადებოდა კი თავის მოწაფეებს მთელი 40 დღე და აი ბოლოს ამაღლებამდე კიდევ ერთხელ გამოაცხადა შეკრებულ ამორჩეულ თავის მოციქულებს და ისინი მან აიყვანა ელეონის მთაზე და ზუსტად აქვე ამაღლდა. მათ თვალწინ და თქვენ გახსოვთ როგორ ორი სპექტაკლის შემოსილით ანგელოზი იდგა ამ დროს და ესეთი რამ უთხრეს ვაი გალილეველნო რას ელოდებით ქრისტეს ის ამაღლდაო ზუსტად აი ამ გზით მოვა ის როცა მოვა მეორედო და ამ დროს მოციქულები მისი მოწაფეები იქიდან გახარებულები წამოვიდნენ. თითქოს პარადოქსული საქმეა ხო როგორ ეხლა მაცხოვარი უკვე თვალს მიეფარა აღარ არის მაცხოვარი ხო მათთან და გახსოვთ სახარებაში ვეუბნებოდა რომ აი მე მიგავლენ თქვენ როგორც ცხრებსო მგლებთან და აი ეს დარჩნენ ისინი ამ წუთისოფელში უამრავი მტერი ირგვლივ მარტო მხოლოდ მტრები ძირითადად ხო და ასეთი განსაცდელები და აი სიხარულით ბრუნდებიან რა შეია საქმე ნიტამ ისმის კითხვა მაგრამ აი ნახეთ რა შეუნდება მაცხოვარი მათ ხო შეგერებილებსო მე თქვენთან იქნები ყოველთა დღეთავი მუდამ თქვენთან ვიქნებიო აი ეს უხარიათ მათ და მან უხარიათ კიდევ ის რომ მაცხოვარმა აღუთქვა მათ რომ როცა ის წავიდოდა მათ მოვლენ და ნუ გეშინის ცემას ანუ სული წმინდის მათს მოვლენ და ის სულ ცოტა ხანში იქნება ეს რამდენიმე დღეშიო მაცხოვარმა ესეთო თავის მოწაფეებს სიხარული იყო მართლაც ეს ყველაფერი და ამიტომ იყვნენ ისინი გახარებული და ისინი მათ ჰქონდათ კურთხევა რომ არ მოცილებოდნენ არ გასცილდებოდნენ შორს იერუსალიმს დაელოდებოდნენ იერუსალიმში და აი ნახეთ მართლაც 50 დღეს გადმოვიდა სული წმინდა 50 ესეც სიმბოლური დღეა 50 თქვენ გახსოვთ როცა ეგვიპტიდან გამოიყვანა მოსე მებრელები 50 დღეს მივიდნენ ისინი სინაშთასთან და მაშინ მიიღეს პირველი კურთხევა და პირველი სული წმინდის მადლიმად იქიდან აი ახაც ესეთი ის იასახე იყო ეს აი ნახეთ როგორი უკვე მოციქულების მადლი პირდაპირ გადმოდის და გადმოდის ცეცხლოვანი ენების სახით და ეს ენები არის გაყოფილი თუ დააკვირდებით იკონოგრაფიაში ეს ცეცხლოვანი ენები გაყოფილი ფორმა აქვს და ეს რას ნიშნავს ეს არის სული წმინდის ნიჭების სიმრავლეს ნიშნავს ეს და ნახეთ სული წმინდის მადლი გადმოვიდა მოციქულებს და მათ დაიწყეს სხვადასხვა ენებზე საუბარი და უცებ ესე იგი არაფერი არ იცოდნენ და ყველაფერი უცებ ისწავლეს და ეს იყო ადამიანებისთვის მიმართულების მიმცემი იმისა რომ ეს მათი არ იყო მათ არის წირაკითხოს კი არ იცოდნენ ისინი გამონათლებლები იყვნენ მაგრამ ნახეთ ყველაფერი მათ მიეცათ და უკვე ისინი ადამიანები ფიქრობდნენ ეს მათი არ არის ვისი არის უფლის ვინც მათ ეს სული წმინდის მადლი გადმოუვლინა თავად ამაღლებას ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ მართლაც დიდება ღმერთის ისეთი ღმერთი გვყავს რომ აი არა მარტო აღვადგეს, არამედ აღვამაგლეს მასთან ერთად. ამას ძალიან დიდი სულიერი დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს, ხო? რამე თუ ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი განკაცდა, იმიტომ კაცი გაეღმერთებინა, ანუ კაცი მასთან ერთად, ანუ აღედგინა თავისი ცოდვებისგან, ხო? დაცემულობისგან და მასთან ერთად აღემაღლებინა. ანუ გაეღმერთებინა ბოლომდე აი აიყვანა მასთან. ეს არის ძირითადი არსი. ამ უდიდესი ზეიმის ათორმათა განიზიმის რომელსაც ჩვენ დღეს ზეიმობთ ეს არის ხო ამაღლებას ძალიან
ისე დატვირთვა აქვს, ხო, მე გითხარით რომ მოციქულები რომ გახარებულები წამოვიდნენ იქიდან და სულიწმინდის მადლს ელოდნენ და მართლაც მიიღეს მათ სულიწმინდის მადლი. სულიწმინდის მადლი არა მხოლოდ მოციქულებზე არის დავანებული, ჩემო კარგებო. მოციქულები აღესრულნენ წავიდნენ, ხო? დედამიწაზე აღარ არიან, მაგრამ ეს არის დავანებული ნებისმიერ ადამიანზე, ვინც აი ნათლისღების მერე ხომ ნახეთ როგორ არის მაცხოვრებელს უთხრა კიდეც ხო აი შეკრებილეს ბოლო შეკრებილეს თავის მოწაფეებს რომ წყლით მოგნათლათო იოანემო და თქვენ სულიწმინდით მოინათლებითო და აი ეს სულიწმინდით ინათლება ადამიანი სულით ინათლება ადამიანი როცა ის ღებულობს ჭეშმარიტ ნათლობას და ამის შემდეგ ზუსტადაც აი არცილდება მაცხოვარი ადამიანს და აი ყველა მორწმუნე ადამიანს ჩვენ წინაპრებს ვინც უოლესად მორწმუნეები იყვნენ მათ სულ აი ამის იმედი ქონდა ისინი სულ გრძნობდნენ მაცხოვარის ოფნას თავისთან მაცხოვარი მიეფარა თვალს მაცხოვარი წავი ამაღლდა მაგრამ უფრო მეტი ცხოველი გახდა ის რომ ცხოველი გახდა შეგრძნება მაცხოვრის სიახლოვისა აი ეს არის ნახეთ ჩემო მეგობრებო იმიტომ რომ ზუსტადაც აი ეს არის რომ ადამიანს და მithmetes მოციქულებს აქვთ რწმენა მაცხოვრისა ის თვალს მიეფარა მაგრამ აი ყველა მათი ქმედების დროს მაცხოვარი მათთან იყო ყველა სასწაულების დროს ყველა იმ განკურნების დროს თუ ბოროტების განდევნის დროს ნებისმიერ ასეთ მოქმედების დროს მაცხოვარი მათთან იყო და ეს ახალისებდათ მათ უამრავი შრომა და ტანჯვა და წაება გადაიტანეს მაცხოვრისთვის და აი ძალიან რთულია ფიზიკურად ადამიანი ესე იგი მიდიხარ ასეთ ჯვარცმაზე ყოველდღიურ ჯვარცმაზე და რო მაცხოვარი არ იყოს შენ გვერდზე და იმის გზნობა არ ქონდეს რომ ის შენ გვერდზეა რომ ის აიტანონ და გადაიტანონ ეს შეუძლებელია მას ვერავინ ვერ გააკეთებს მაცხოვრის გარდა ჩვენი წინაპრებიც ესე იყვნენ და რაში გამოიხატება ის რომ მაგალითად უნდა როგორ უნდა შეიგრძნო მაცხოვარი როგორ უნდა ჩაუშვა გულში მაცხოვარი ხო ეს ამას ჩვენი წინაპრები ახერხებდნენ და ქრისტიანები ამას ახერხებდნენ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უდიდესი წიგნი სახარება. ადრე ყველა ქართველი კაცი დილასაღამოს სახარებას კითხულობდა და ყველას ჰქონდა სახარება. რას არ გააკეთებდნენ იმის გულისთვის სახარება მათ ჰქონდათ. თუმცა იმ სიტყვების, მისი მაცხოვრის, ცხოველის სიტყვების წაკი აღმოკითხვით, მათი ხმამაღლა თქმითაც თუნდაც გააზრებით რა, უკვე მაცხოვარი არასოდეს აღარ მიდიოდა მათი გულებიდან და აი საძლიერებლად ეს იყო იმის საფუძველი რომ ადამიანი ჯამთელიც იყო მაშინ სულიერად და ხორციელადაც და აი თუნდაც აი მაგალითად ეხლა წამოვიდნენ რომ აი ხო მოდლები არიან და რატო აი ერთი ხელის დადებით რატო არ ინკურნება ადამიანი მაგალითად ხო აი ამასაც ხაზი უნდა გაესვეს რომ ადრე ყველას ჰქონდა მინიმუმი საფუძველი სარწმუნოებისა და იმ საფუძველზე უკვე ადვილი იყო ის განკურნება წინდა მამაო დაადებდა ხელს თავზე ხო ეხლა სამწუხაროდ ასეთი დრო აღარ არის და იმიტომაც ასე ვარ თუმცა სულიწმინდის მადლი რაც ამაღლების შემდეგ მაცხოვარმა მოუვლინა ადამიანებს ის იმოქმედებს სულ ბოლომდე სანამ თავად მაცხოვარი არ მობრძანდება ვისაც ეს უნდა რა თქმა უნდა ვისაც უნდა რომ შეუშვას გულში სულიწმინდის მადლი და მასთან ერთად ქრისტე ხო მაცხოვარი ის სულ ეყოლებათ გვერდზე მაცხოვარი მათ ვისაც ეს უნდა და სურს მამა კონსტანტინე საინტერესოა თქვათ როგორ აღიქვამს თანამედროვე ადამიანი ზოგადად რელიგიურ დღესასწაულებს როგორია განცდა თქვათ რამდენად უფრო ცდილობენ რომ ფუნდამენტურად გაიაზრონ ეს დღესასწაული და იყოს როგორც განსაკუთრებით სულიერი დატვირთვა ბუნებრივია. საბედნიეროდ არიან ადამიანები, რომლებიც დღესაც მძაფრად აღიქვამენ აი ამ ზეიმს და მათთვის ავსებულია გულის სიხარული და ზეიმით. არ არის აუცილებელი რომ მათ დიდი სუფრები გაშალონ და ეს ხომ არ არის თქვათ პროცესი რომელიც უბრალოდ უნდა გაიხსენო დაუშვათ ხო? რა თქმა უნდა ეს სახარებას წერია ეს და ხო თქვი რომ სახარებით ამას ვიხსენებ და ვით ძლიერდებით მაგრამ თვითონ ამ დღესასწაულს აქვს უდიდესი მადლი და ძალა ამ დღესასწაულზე ძალიან დიდი მადლი გადმოდის ისევ და ეფინება მთელს კაცობრიობას და მაცხოვრის ამაღლება ისევ იმედს გვიჩენს გულში იმისა რომ აი სულიწმინდის მადლი ისევ არ დაგტოვებს და ჩვენთან იქნება ხო მაგრამ თუმცა სამწუხაროდ ეს რაღაც მინელდა მაინც ყველაფერი ხო რაღაც ისეთი აღარ არის ეს ცხოველი როგორც ადრე იყო შეიძლება და სამწუხაროდ უკვე ამას უკავშირებენ რაღაც დიდ სუფრებს, კეიფებს. კარგია, ვინ ამბობს ამას, თქო, უნდა აღინიშნოს ყველაფერი, მაგრამ არამც ღრეობით და სიმთვალით და აი ესეთი მოქმედებით, იმიტომ რომ მაშინ თუ ადამიანმა ჩარჩოები არ დაიცვა, გაცდა ამ ჩარჩოებს თავისი ამ დათრობით ან და ესე ზემოდი ღრეობით, მაშინ ის მადლი ვერ ივადებს იმ გულში, ხო? გულში მადლი მაშინ არის თუ შენ მაცხოვართან ხარ და იცავ იმ კანონებს, რაც საჭიროა.
ამიტომ ახაც ზომიერებაა საჭირო. ძირითადი სიხარული უნდა იყოს შინაგანი სიხარული. ამის გამოხატულება, რომელიც გული ვეღერიტოს ამ სიხარულს, ამის გამოხატულება შეიძლება აღინიშნოს ლამაზის უფრით, ლამაზის ზეიმით და შეიძლება მოლხილით, მაგრამ ამასაც უნდა კონდეს თავისი ზომიერება. რამე თუ წმინდა მამები, მაგალითად გაბრიელ ქიქოძე გამოდიოდა აღდგომას და ამბობდა, რომ ქრისტიანს დგა იმ ხიარულით იქეებით, თქო არ დათვრეთო. ამას ვსწრებდა ხას და აქაც ხო ყოველთვის თავის საზომი აქვს. ანუ ჩვენ ზეიმობთ სულ სხვა რამეს, არა იმას, რომ აი ბევრი საზოგადოება ვთქვათ, არამედ იმას, რომ უნდა გული აივსოს ქრისტეს მადლით. ეს არის ძირითადად და მე მინდა რომ უსურო ჩვენს ერს და ზოგადად ყველა ადამიანს ის რომ გავიაზროთ თუ რა არის 12-თაგანი დღესასწაული ზოგადად და მისი ზეიმი როგორ უნდა მოხდეს. დიახ, და ჩვენ ვიცით რომ თქვა რწმენაში ადამიანს სჭირდება გაზრდა, ის პირველი ნაბიჯებიდან იწყებს რა თქმა უნდა და ნელ-ნელა უფრო ძლიერდება. დიახ, რა თქმა უნდა, ამას უნდა აკეთებდნენ მშობლების სახში, ბავშვი პირველი ლექსს უკითხავს დედა, პირველ ლოცვას ასწავლის დედა. სამწუხაროდ დღეს სხვადასხვა ინსტიტუტები, ძიძების ინსტიტუტები შემოსული და დედა თითქმის აღარ არის ბავშვთან. თავად უსურვებ რომ დედები აღიზარდონ სულიერად, იმიტომ რომ ჩვენ ყველაც გვაკლია იმ დონის სულიერება რომ მაცხოვართან ვიყოთ ისე როგორც საჭიროა და ღმერთთან დამოკიდებულებაში. ამიტომ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ და ჩაუნერგოთ თავიდან ის თუ ვინ არიან ისინი, რატომ მოევლინენ ამ ქვეყანას და რისთვის უნდა იზრუნონ, რა უნდა გააკეთონ. აი ცხოვრებაში რა გასავლელი გზა აქვს მათ იმისათვის რომ მე სამუდამოდ მარადჯამიური ცხოვრება დაიმკვიდრონ, ხომ? აი ეს ყველაფერი უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს და ეს ზეიმები არ უნდა გამოატოვებინოთ. რა თქმა უნდა, არ არის საჭირო რომ დავაძალოთ, მაგრამ ჩვენ უნდა მოვიქცეთ ისე რომ ჩვენი მაგალითებით ბავშვებმა მოუბაძონ ჩვენ. ეხლა ზოგი ამბობს რომ აი რა მნიშვნელობა აქვს მაინც ესეთი ცხოვრება მოსული, ესეთი გარეთ გავა და შეიძლება რაღაც სხვა არა ქრისტიანული ნახოს და არა ჰუმანური ბავშვმა, მაგრამ როცა ბავშვს მაინც რაღაც დონემდე ზრდიან ამ ჩარჩოებში, კი მართალია ის გავა გარეთ, რაღაცა შეხვდება, მაგრამ როგორ მომენტია ისიც რომ აი რო გაუჭირდება და უკვე სული მოითხოვს რაღაცა ეს მეტაფიზიკურს, ხო მას დასაბრუნებელი აქვს, ასე მან იცის გავლილი აქვს ამას და ის ბრუნდება და თუ ეს გავლილი არა აქვს, მაშინ ვერც იქ ბრუნდება და უკვე ჩიხშია. ხო მიმიხდრის თქვა მინდა, ხო ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი ესეთი აღზრდა ბავშვებისა, ხო რომ აი ზოგი ფიქრობს რომ აი ეხლა არა მე თავისით გაიაზროს მე გააკეთოს, არა ეს მწარი აზრია აბსოლუტურად, იმიტომ რომ ბავშვი არის როგორც აი ღრუბელი, ისე იწოვს ყველაფერს და აქ გარკვეული დრო ასაკს, როცა აი ამას ყველაფერს ითვისებს ბავშვი და ეს ნამდვილად გამოადგება, ნამდვილად მიიყვანს ის უფალთან ბავშვს. არ უნდა მოხდეს ისე ჩემო მეგობრებო, რომ კვირა დღეს ეკლესიაში არ წავიდეთ. პირდაპირ წერია შულის კანონში, ვინცო 3 კვირა დღე ზედიზედ გაასწინოსო, თუ მღვდელი იყოსო, განიკვეთოსო, თუ ერისკაც იყოს 1 წელი არ აზიაროთო. ანუ გარეთ დააყენეთო, ხომ? ნახეთ, ნახოთ მნიშვნელობა ქონია ამას, ხომ? რომ 3 კვირა დღე უნდა გაასწინოს ადამიანმა. იმიტომ რომ იქიდან ეკლესიიდან მადლი მოაქვს. იმიტომ ეს ბავშვებს, რომლებიც დღეს ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან ჩავარდნილები ჩვენი შვილები. აი პირდაპირ გვართმევენ, სახლიდან გვართმევენ შვილებს. მე ამას ხომაღლა ესებში მინდა გავაცხადო. ინტერნეტით. აი ეხლა ტელეფონებშიც უკვე ეს ინტერნეტია და აი სამწუხარო შესაძლებელი და ძალიან ცუდი ის რომ აი ხანდახან უყურებ ბავშვს, არავითარი რაფერი აინტერესებს, არც გვერდზე იყურება და არის მხოლოდ უყურებს იმ რაღაც თავის თემებს იმ ინტერნეტში და იმ ტელეფონში. ეს მოქმედებს, ხოლმე ის არ მოქმედებს. ეს მოქმედებს უარყოფით ადამიანის სულზე და ასევე ხორცზეც. ამაზე უკვე მე ბევრი მაქვს ლაპარაკები, თუ რას უკეთებს ადამიანის სულს და ხორცს, ეს ინტერნეტ დამოკიდებულება. როგორც ყველაფერში აქაც ზომიერებაა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მე ხარ რომ ზოგადად მოაცილეთ, მაგრამ აქ იმის და გამო რომ ესე იგი ზომიერება იქ ძალიან ძნელია დაიცვა ადამიანმა და მithomდეს ბავშვმა, ხო ამიტომ რაღაცნაირად ეს უნდა იყოს კაცრი კონტროლის ქვეშ, მშობლების კაცრი კონტროლის ქვეშ. ხო და ამიტომ არის რომ ჩვენ გვჭირდება ის სულიერება, ის სულიწმინდის მადლი და სულიწმინდის მადლი ადამიანს უერთოდ დაიფაროს, თორე შეიძლება გაცილდეს კიდეს, მოცილდეს ის სულიწმინდის მადლი, თუ მას არ უნდა ეს. ხო, twins ადამიანი შედგება ხორცისგან, სამშვენელისგან და სულისგან. ხო, სამშვენელი და ხორცი უმერთო შექმნა მიწისგან. და მას აი აქედან შექმნა და როცა აი და სულიწმინდოზე შთაბერა ადამიანს, ხო, მას უკვე
ვიკიუსტიკებიდან არაფერი არ უღია. მან პირდაპირ შთაბერა სული წვირის მადლი. ხო და ეს ვერტიკალი ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია. ადამიანი ხორციელება ხორცს გააფუჭებს ესე ვთქვათ, ხო? ეს უკვე მოქმედებს როგორც ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და ის სამშვიდობელზე, რაც ყოველთვის გააჩნიათ, ხო? ასე შეიძლება ავიდეს ზემოთ და აუცილებლად და მოქმედებს სულზე. და პირიქით ხდება ეს თუ სულს სულიერად ადამიანი დაიწყებს შეცოდებას, ეს აუცილებლად მოქმედებს სამშვიდობელს და სხეულებს. ამიტომ აი ესე უნდა იყოს, რომ და ისე უნდა ვიმოქმედოთ, რომ უკვდავი სული ის რომელიც ღმერთმა მოგვანიჭა, ისა უნდა მოვიცილოთ. უნდა იყოს სულ ნუგეშის მომცემი ჩვენთვის. კეთილი, მამა კონსტანტინე, მე ვისარგებლებ შემთხვევით მოგილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღესასწაულს თქვენს ოჯახს, სულიერ შვილებს და ჯანმრთელობას, ღირსებას გესურვებთ, ჩვენ გვექნება მყავს საშუალება იმედი გვაქვს, რომ შუადღის ეთერით სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც ვისაუბრებთ უკვე თქვენთან ერთად თქვენი საქართველოს ულოცავ მის უწმინდესობას გვერდდება და მრავალს დაასწროს მის უწმინდესობა ღმერთმა ამაღლებას და მეუსვევ მთელი სულიერ საქართველოს სულიერ ამაღლებას და სულიერ გადარჩენას. მოკლემასი მადლობა. წმინდა ივანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.